Şi nişu adrecrzel deba, ia persoana de standardat, cu un tine gădate mai aprodit es arketip de visa obrepta, dresunda gava grzelot da, aprodit es arketip ebim soplio literatura şi unda gândichilot pirvel rikşirat maxen de barot esat aprodit es arketip de visa obrepta literatura seheba, cem tuis ana carenina aris calb cali calbatoni, ertis şehedit mșuenierim, asta tu cat magali socialuri penis cali, romosat ertis şehedit ყველა ფერი აქვს, ყავს მეუღლე, შვილი, არაკლია თაყვანის უცნობები, მაგრამ ის მაინც უბედურად გრძნობს თავს. ჩვენ ასე ვახსენებთ. მანამდე სანამ ერთ ოფიცერს არ გაიცნობს. წინა გადაცემაში ასე ვახსენეთ, რომ ტროელი ელენაც აფროდიტე იყო და იშვიათი შემთხვევა იყო, როდესაც ის იმ დროინდ სტანდარტებითაც ულამაზესი იყო და ეს ვთქვით, რომ იყო რაღაც ფატალური. ფატალური და მახსენდება ასევე არაჩვეულებრივი სპექტრი იმ ქალბატონების, რომელიც ანა კარენინას ვისაც ანა კარენინას როლი შეუსრულები არის ძალიან ბევრნი არიან ასეთი და ერთმანეთზე უკეთესები არიან ყველანი და დღემდე სადავოა რომელი იყო ყველაზე კარგი და საუკეთესო. მოკლედ ისევ სილამაზესთან ასოცირდება ჩემთვის პირადად ეს არქეტიპი. რა თქმა უნდა, დღეს გავაგრძელებთ საუბარს აფროდიტეს არქეტიპზე და ვისაუბრებთ როგორ არის წარმოდგენილი მსოფლიო ლიტერატურაში, იმიტომ რომ ყველაზე კარგად ტიპარს, ფსიქოტიპს, ანუ არქეტიპს ვიგებთ ან ფილმიდან, ან წიგნიდან, იმიტომ რომ ის არის შესხმული გმირი უკვე და აი ეს რაღაცა რაც მშრალად არის მითოლოგიაში მოთხრობილი ის რაც თქვა თეორიულად არის ლიტერატურაში და ფსიქოლოგიურ სახელმძღვანელოებში მოთხრობილი ძალიან ცხადად ჩანს უკვე როცა ეს არის პერსონიფიცირებული და ხორჩესხმული ქალი არის იმავე რა თქმა უნდა ანა კარენინას სახით და ანა კარენინაზეც ვისაუბრებთ გადაცემის ბოლოს. მინდა გავაგრძელო 4 ციფრის თეორია და რა თქმა უნდა ფსიქოლოგიაშიც თუნდაც არქე არქეტიპებში გვაქვს 4 ტაბულა და ისევ და ისევ ქალის არქეტიპი თვითონ იუნგი ამბობდა რომ 4 ქალის არქეტიპი არისო მას ცოტა განსხვავებული სახელები ჰქონდა თუმცა ეს ზუსტად ტაბულას 4 კვადრატს იმეორებს ეს არის ევა, მარიამი, ელენე და სოფიაო და ერთ-ერთ მოკლედ პუბლიკაციაში იუნგის პუბლიკაციაში როდესაც იყო საუბარი ამ ქალის არქეტიპებზე და მან დაასახელა ეს ქალის არქეტიპები იქ იყო საუბარი რომ საუკეთესო განსახიერება აი ამ ელენასი რომელიც არის აფროდიტე მითოლოგიური ეს არის ჯონ ერსკინის რომანი ტროელი ელენას პირადი ცხოვრება და მე მოვიტანე ეს წიგნი რომელსაც კიდე თავის ისტორია აქვს მოკლედ ამასაც ორი სიტყვით მოუყვები როდესაც ეს წავიკითხე ნუ რა თქმა უნდა გადავწყვეტე რომ წავიკითხე ეს წიგნი იმიტომ რომ ნუ ახლა იუნგი რო იტყვის რომ საუკეთესო ილუსტრაცია არის ბუნებრივია ის უნდა წავიკითხა ამისი დიჯიტალ ვერსია არ არსებობს სამწუხაროდ და გამოვიწერე ამაზონიდან იყო მხოლოდ და მხოლოდ ნახმარი წიგნები ეგრე წოდებული ძალიან ლამაზი წიგნია მითა კი საოცარი ისტორია მოყვან ციკს უნდა გითხრათ. ჯერ არის ნახეთ როგორი, ანუ უძველესი წიგნი არის 24 წელს არის გამოცემული. 25 წელს ბოდიში. და ისეთი ძალიან კარგად არის შენახული. კი, ძალიან კარგად არის შენახული. და რო ჩამოვიდა ეს წიგნი, ჩამოყვა მთელი სული ნამდვილად თავისი ავტორის, კი რა თქმა უნდა. თავისი მიძღვნით და იყო იქ პასაჟები, რომელიც იყო გახაზული და იყო იქ სხვათა შორის თავიდან მე მგონი არ ვიცი ზამბახის თუ ტიტის გამხმარი ისენი ფოთლები, რომელიც ჩიგნით იყო ჩადებული და მე კი ძალიან იმას ქნა დაიშალა რეალურად, მაგრამ ნუ აი საოცარი სული ჩამოყვა ყო მართლა ამ ციკს და სუნი აქვს თხოლმე ესეთ ციგნებს და მე მიყვარს ეს ამ ციგნების სურნე. ხო. და აი მართლა მთელი ისტორია ესე მეგონა რომ რაღაცა არ ვიცი რაღაცა ოჯახის ისტორია, სიყვარულის ისტორია, ურთიერთობის ისტორია, ერთი ოჯახიდან თითქოს გაი გადმოვიდა ჩემ ოჯახში. ისტორია როცა ხდება თითქოს კითხვის ისტორია, როდესაც იქ რაღაცას პოულობ. კი. და აი იყო ნამდვილად ერთი დიდი სიამოვნება იყო ამის წაკითხვა. სამწუხაროდ ქართულად არ გვაქვს ამის თარგმანი და მე მინდა რომ გამომცემლებს ასევე თხოვო რომ მიაქციონ ყურადღება ჯონ ერსკინის აი ამ არაჩვეულებრივ რომანს, იმიტომ რომ ეს ნამდვილად ფასეული ლიტერატურა, ეს არამხოლოდ არქეტიპულად არის ფასეული ლიტერატურა, მონიშნულიც არის იქ რაღაც. ბევრი რამე არის ხაზგასმული. შეხედვით ძალიან საინტერესო ხაზგასმებია კიდე ეგ კიდე ერთი მინიშნებები იყო. როგორც ეტყობა ამის წინა მფლობელი კარგად ერგვეოდა ლიტერატურაში ერთი სიტყვით რაღაცები მეც გავაკეთე რაღაც მონიშნები და
Așa de am gândit măcluit roeli Elena s piradit scăure bise am săcoli romani moxta felșida talian didiș tabic leba moaxtine. Ce mizda metz minte ro gagiziero tehla escola peri. Modit David scot ikidan jer sanam romanze gadavalt gada moqba biert mitologiur istorias romel talian argat kravs Aphrodites da Elenas or Pironul meu scot este hor, arhetipul este certei givieri, el ne arată cum da protes arhetipis sau că este gamul lui nebai, omagram, rogurs magalitat, ai scot este ro, hecat e da kirke, da igive media, este pact obriva, terti da igive, pact urare, hoți scoate scoate sahelit, armat genili, zustate se el ne da protite, se pact obriva, terti da igive ați. Da, zanen s-a interesat, i-a te bent, i-a mitologie și tava da protite, da el ne, mitologie urate, nerciun, nerciun, dres, mă colet, moi, sulam, zis, concursi, Hera, Athena, Sada, Aphrodite, Shoris, nu vino problema zi iqo. Da, Zeus iqo diplomatiuri, mas arunda da ro eçqenine juris tsevri. Arunda da ro vinmestis eçqeninebina, da eseti sula gaaketa, moqlet chadrakuli sula da tkva ro tkveni msajuli ikneba Parisio. Parisi ari moxsenebuli rogorc erti mezkhvare biçi, romelis visit chven rom aris Troyis samepos princi, ert-erti shtamomavali, da moqlet Paris unda gan Sajja vini cu maturis cu alaze lamas. Echad zalian sa interesua romșeamă disac Parisis figura. Romelis tavis tavad ari dedizganuar opili mamacați. Anu rodes az maze dedamisi hecu baigo ursulat, ma naha sizmari, romelis o esete antebuli ciragda. Da man chatul roi siqo zalian sudis nishani da rodes az gaachina bici Parisi igis gaashula. Nu realurat moishora sasakhlar mezkhvareps misa, mezkhvarepshi gaizarda. Parisi mere izbrundeba moqlet sasakhleshi da nu moxteba is rats moxteba, magram misi tramva es ari dedisgan uarqopiloba, anu khalisgan uarqopiloba. Shesabamisat is psikhotipi ganzjis am sam arketips. Da, nu rad cum am dat Hera mas tala uplebas pirdeba, Athena mas gamarjoba pirdeba. Da, Aphrodite mas pirdeba qualaze lamazi kali siqvarus. Da, es iqo rad cum am qualaze susti tsertili Parisis biografiide da misi tramvidan gamomdinare da is rad cum am dat Aphrodite saerchos qualaze lamaz kalat. Da, am gvarat iqeba pacta privat uke troas istoriet, kho? Es iqo aruli iqo Elena, romelsats chexta Parisi da nu rats moxta mere qualam vicit da amas moqva troas omi da uamravi adamiani gardaitsvala am omshi da nu mteli istoria. Zainteresua ro tviton Aphrodita da Elenats ki ikvetebian rogorc es ori mitologiuri da arketipuli personazhi, kho? Ძალიან საინტერესო არის თვითონ რომანის დასაწყისი. Რომანი არ არის მთლიანად, რა თქმა უნდა, ელენას ცხოვრებაზე, ის მას აქვს კონკრეტული ერთი ეპიზოდი აქვს აღწერილი, მას შემდეგ რაც ტროა დაეცა და მენელაოსი ელენას ქმარი ჩადის ტროაში, რომ წამოიყვანოს თავის ცოლი. Akedan დაწყებული გარკვეულ ეპიზოდამდე, ეს არის ელენას შვილის დაქორწინებამდე, აი ეს პერიოდი აქ არ არის არც ელენას გარდაცვალება, არც მანამდე რა ხდებოდა უბრალოდ, გარკვეული რეტროსპექტული განხილვები არის ამისი, მაგრამ თვითონ რომანში როგორც სიუჟეტში ეს არ არის. მენელაოსი აგამენონის გარეშე ჩავიდა. Ამ აქ ერთად არიან ჩასვლები, ცალცალკე ბრუნდებიან. ცალცალკე ბრუნდებიან, ნუ მენელაოსი კვდება. Კი ბატონო. Ნუ როგორც არის მოკლედ აქ ეხლა მე იმის მიხედვით მოვყვები, იმიტომ რომ რამდენიმე ვერსია არის ამ ყველაფრის, ხო? იწყება იმითი, რომ მოკლედ ტროა დაეცა, მენელაოსი ჩავიდა ტროაში იმისთვის, რომ დააბრუნოს თავისი, ნუ უბრალოდ მანამდე ჩავიდა, რა თქმა უნდა, საბრძოლულად, მაგრამ უკვე დაეცა და ელენა ელოდება მას არტემიდას ტაძარში, როდესაც შედის მენელაოსი ხანჯლით, ელენა გადაშლის მკერდს და ეტყვის დამარტყი ხანჯალი მომკალიო და აქ მოხდება პირველი საოცრება, რომ მენელაოსი ეუბნება, რომ არა, ელენა დროა სახლში დაბრუნებისო. Და ის არ მოკლავს მას, თუმცა ტროაში ცელოდებიან მის სიკვდილით დასჯას, მათ შორის სპარტაში ცელოდებიან მის სიკვდილით დასჯას, მაგრამ მენელაოსი მიიღებს ამ გადაწყვეტილებას, რომ ცოლი უნდა უკან დააბრუნოს და ეს რა თქმა უნდა მისთვის არის დასჯის საუკეთესო ვერსია, უნდა გვესმოდეს. Ამას ეს არაკეთებს სიყვარულისთვის, ამას ეს აკეთებს იმისთვის, რომ დასაჯოს ელენას, რა თქმა უნდა, შურის ძიების და ცოცხლად ჩაიყვანოს ის სპარტაში. მთელი ამბავი იწყება აქ. Როგორ ჩადის ელენა, როგორ ბრუნდება ის სპარტაში. Და ის რაც იყო თავდაპირველად ჩაფიქრებული, როგორ შურისძიება, სინამდვილეში საერთოდ სხვა რამ აღმოჩნდა და ის ძალიან წელგამართული ჩადის სპარტაში და ერთი ამბავი კიდე იქ იწყება. Ესე იგი, როდესაც ჩადის სპარტაში, ხო მოლოდინი ხლა არის იმისი, რომ ისნა ჩავდეს როგორც ტყვე, როგორც ეს დამარცხებული ქალი, როგორც რა ვიცი თავდახრილი ქალი და სინამდვილეში ყველაფერი ხდება სხვანაირად, მას საკუთარი შვილი შეხვდება
sanam șevle Spartași, da, etc. Istorie, moglet meu, acolo pe Rimova Guareo, da, mă ucăvisit istoria roșen Egipte și Malebodi, da, romșen zalic, agioana parisma, da, rom, mă ucătar pe sasorul istoria Carico, da, șenelul de bodi mamas, menelaus, roiz daga brună, da, ia, da, samartal, da, șen da brună, da, lenet, costro, șen gen, vești, cotica certiona, ne barom, arată și întoși, me arba bire, poam istorii, arbe tanh mai bine maso, deci am tis tavari are gulți pe loba. Da, așa am odis. Elenas, როგორც ამ ლიტერატურის გმირის და აფროდიტას, როგორც თითოეულ ჩვენგანში არსებული არქეტიპის ერთ-ერთი მთავარი თვისება. Ეს არის გულწრფელობა. Ესე იგი, გულწრფელობა არის ის, რაზეც ეს არქეტიპი ფაქტობრივად დგას. Მისთვის აი ეს შელამაზება, რაღაცა ზენის მოჩლექვა, რაღაცა აი სოციალური აზრზე გადასვლა და გადაყლაპვა, აი ეს არის აბსოლუტურად წარმოუდგენელი. Ეხლა ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ამ რომანში რატო არის ფასეული და რატო იყო იუნგისთვის ეს მნიშვნელოვანი რომანი. Აქ არის აღწერილი ელენას ძლიერი მხარე, ეს არის სცენარულად აფროდიტე მისი რესურსულ სცენარში და არა მის ინტერვენციულ სცენარში. ინტერვენციულ სცენარი კლასიკურად იყო ანა კარენინა, იყო მადამ ბოვარი, რა თქმა უნდა, რომლებიც წავიდნენ ამ თვითმკვლელობაში, ანუ რომლებიც რეალურად ამ თვითდესტრუქციაში, რომლებიც რეალურად დაექვემდებარენ სოციუმის დამსჯელ ღონისძიებებს და საკუთარი თავი დასაჯეს. Მაგრამ ეს არის შემთხვევა, სადაც ელენა უფრო ძლიერი გამოდგა, ვიდრე სოციალური აზრი, ვიდრე სოციალური დაჭნა, ესეთი პრესინგი, ასე ვთქვათ. Რეალურად ის დამარ არ მარცხდება, ან კვდება, ან უნდა გაიმარჯოს. Დამარცხებულ მდგომარეობაში არ ცოცხლობს. Არა, ზუსტად, იმიტომ რომ მისთვის თავისუფლება, მისთვის გულწრფელობა, მისთვის სიცოცხლე, ეს არის ლიბიდოს მატარებელი ენერგია. ამიტომ მისთვის აი ეს რაღაცა, როგორ ვთქვათ, აი რაღაცა პალიატიური ნორმები და შუალედურობა საერთოდ გაუგებარი რამ არის, ხო? ამიტომ ვამბობთ ხოლმე, რომ აფროდიტა როდესაც აფროდიტობს, ის არ უნდა ჩავარდეს მაგათად პრინცესას სქემაში. Ანუ რა არის მორჩილება, ადაპტაცია, აი გაჩუმება და ასე შემდეგ. Ამავდროულად ეს არის ძალიან პირდაპირი არქეტიპი. Ეხლა ნახეთ, თან პირდაპირია და თან დიპლომატიურია. აფროდიტაზე ამბობენ, რომ ეს არის რბილი ძალა. Ანუ თითქოს ორი ურთიერთგამომრიცხავი ცნება არის, ხო? ერთის მხრივ ეს არის ძალა, მეორის მხრივ ეს არის რბილი. Აი ნამდვილად აფროდიტა ესეთი არის. Თავისი პირდაპირობით, მაგრამ არა აგრესიულობით. ეს არის ყველაზე არა აგრესიული ნიშანი ზოგადად, როცა რესურსია, როცა მასში ათენა არ მძლავრობს, როცა მასში შურის მაძიებელი ჰერა არ მძლავრობს, როცა ის საკუთარ თავშია, როცა ის საკუთარ თავის ერთგულია, ქალებშიც, ჩვენშიც, თითოეულ ჩვენგანში არის ეს მდგომარეობა, რა თქმა უნდა. Თუმცა ძალიან რთული ამ მდგომარეობის შენარჩუნება ეს. Როგორი თვითკმარი უნდა იყოს ადამიანი, ხო, ქალი, რომ ესმოდეს, რომ აი ესეთი პირდაპირობა, ესეთი სოციალური აზრზე წინააღმდეგ წასვლა და ამაში მყარად ყოფნა, ეს არის მისი ლეგიტიმური უფლება. Ეს არის ნამდვილად ლიბიდოს არქეტიპი, ამიტომ მას ესმის, რომ სიყვარული მისთვის მნიშვნელოვანია და დასართ არ მოიჩლიქავს ენას ამასთან დაკავშირებით. ამიტომ სწორედ აი ეს საინტერესო კუთხე აფროდიტესი, რომელიც არის, რომ ის არის დიპლომატიური, მაგრამ პირდაპირი, არა აგრესიული და მას შეუძლია ეს არტიკულაცია, საკუთარი ვერბალიზაცია გააკეთოს ძალიან მშვიდად, ძალიან ნათლად, ძალიან მყარად და ახსნას საკუთარი ფილოსოფია ძალიან გასაგებად. Ეხლა ერთი ამას ვიღაცა დაეთანხმება მორალ და გამომდინარე თუ არ დაეთანხმება, მაგრამ ფაქტია, ფილოსოფია გასაგებია ყველასთვის. Და ძალიან გასათვალისწინებელია, ძალიან გასათვალისწინებელია აფროდიტე ყავს პარტნიორი. კი ბატონო, და ძალიან სასურველია ყველა ქალისთვის. მოდი ესაც ვთქვათ, ხო? Убралოთ, ეხა არიან ქალები, რომელსაც უბრალოდ აქ ჩვენ ნახავთ, რომ ასეთი არქეტიპი. მაგრამ თუმცა მარტო ქალები არ არიან აფროდიტეს არქეტიპში, მამაკაცებიც არიან, ხო? ეგ უნდა მეკითხა, არ მინდა დილეტანტურად გამოვხსნათ, ანუ კაცი აფროდიტე შეიძლება არსებობდეს, ხო? კაცი აფროდიტეს პირდაპირ არქეტიპი არის ჰერმესი, მაგრამ ჩვენ ვამბობთ, რომ ინი და იანიდან გამომდინარე, ანუ ანიმოსი და ანიმადან გამომდინარე, ჩვენ თითოეულ ქალში არის მამაკაცი არქეტიპი, თითოეულ მამაკაცში არის ქალის არქეტიპი. პირდაპირი ესეთი კოპირება არ ხდება მაგალითად იმავე ჰერმესსა და აფროდიტას შორის, მაგრამ ძალიან გვანან ახლა თავისუფლების მოყვარულობა, აი ეს პირდაპირობა, აი ეს რომ არ წავა რაღაცა, აი ამ ავტორიტეტებს არ ცნობს, ამ თვალსაზრისით ძალიან გვანან ერთმანეთს. ყველაზე მეტად მამაკაც არქეტიპებში ჰერმესი გავს აფროდიტეს, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ყველა მამაკაცში ასევე არის საწესი გარკვეული აფროდიტესი. შეიძლება ეს არ იყოს მაინც ისეთი განვითარებული, როგორც ვთქვათ, ქალშია, მაგრამ მაინც. აი ახლა რომ გამოვიდეთ თვითონ უსაფრთხოების ინსტინქტიდან, ჩვენ რომელიღაც წინა გადაცემაში ვთქვით კიდევაც, რომ
Sami გამოვლენა აქვს უსაფრთხოების ინსტინქტს. Პირველი ეს არის ინდივიდუალური უსაფრთხოება, მე არ უნდა მციოდეს, არ უნდა მშიოდეს, უნდა გადარჩე როგორც ინდივიდი. Მეორე ეს არის იერარქიული უსაფრთხოება, რას ნიშნავს ეს, რომ ეს მე ჩემ თემში უნდა ვიყო დაცული, არ უნდა გამაგდონ, ჩემი ადგილი უნდა იყოს პატივნაცემით, ასე შემდეგ, აქედან ძალიან ბევრი სხვაჩვენის პრობლემა მოდის მე. Და მესამე ეს არის გამრავლების ინსტინქტი. Აი, აფროდიტე ეს არის გამრავლების ინსტინქტის არქეტიპი. Ანუ მას ნახეთ ბუნებიდანაც თავისთავად ჩადებული აქვს მისია. Და ეს მისია სიყვარულია. Ხო გამრავლება ხო სიყვარულია, არა? Და თან როგორ არის ცით საინტერესო, აი ყველაფერი არის შეჭიდული სიამოვნებასთან. Რომ არ იყოს სამივე გამოვლენა შეჭიდული სიამოვნებასთან, უსაფრთხოება როგორც ინსტინქტი ვერ იმუშავდა და ადამიანი ვერ გადარჩებოდა. Მაგალითად, აი არის თუ არა ჭამა სასიამოვნო, რა თქმა უნდა სასიამოვნოა, ხო? Არის ან იგივე მაგალ სითბო. Ფიზიკურად რომ სიცივიდან სითბოში შედიხარ. Არის თუ არა დაცულობა სასიამოვნო და ესეთი დაცულობის განცდა, რა თქმა უნდა, ეს შფოთვას ამშვიდებს და ამასთან თქვის საშუალებას აძლევს. Არის თუ არა სექსი სასიამოვნო, რა თქმა უნდა, ყველაფერი რომ სიამოვნებასთან არ იყოს კავშირში, ანუ არ იყოს შეჭიდული სიამოვნებასთან, ის ვერ დარჩებოდა როგორც მექანიზმი. ნახე, ეხლა მახსენდება ძალიან ბევრი ჩემს გარშემო მყოფი ადამიანი, რომელმაც იცის თავისი არქეტიპის შესახებ, ვინ არის ის და ძალიან ფრთხილ ლობს პარტნიორის არჩევაში და ცდილობს ასე ვთქვათ ისეთ სერიოზულ ურთიერთობების ჩამოყალიბებაში, ასევე შვილების ყოლაში, იმიტომ რომ აქტ შიში. აი სად გადის ის ზღვარი, საინტერესო არის რომ ეს ყველაფერი რაღაცნაირად ისე მოხდეს რომ არ დავანგრიოთ ერთის მხრივ, არ დაუკარგოთ აფროდიტეს თავისუფლება და მეორეს მხრივ შევქნას, აი მარტივად რომ ვთქვათ ოჯახი და ყავდეს შვილები, იმიტომ მე მყავს გარშემო ნაცნობები რომლებიც ქალები და მამა კაცები სხვათაშორის რომელიც იკავებენ ესეთი სერიოზული ურთიერთობებიდან და იმიტომ თითქოს ეშინიათ ამ თავისუფლების დაკარგვა. კი, ეს ნამდვილად ჰერმესი და აფროდიტეზე საუბრობთ, ცალსახად. Უბრალოდ სხვა არქეტიპი ესეთი არ არსებობს ტაბულაში. ხო, ძალიან ხა ესეთი შეკითხვა არის, სად არის აგზომიერება, ბუნებრივია. ეხა ჩვენ მივადგებით აფროდიტეს სასიყვარულო პარადიგმებს და ნახავთ იქ მისი ფილოსოფია როგორია და ყველა აფროდიტესთვის შემირჩევა ასეთი იქნება, რომ მასში არსებული ფასეულობები, მთავარი ფასეულობა უნდა იყოს დაცული, რა თქმა უნდა, ის საკუთარი თავის ერთგული უნდა იყოს. უნდა გესმოდეს, რომ შიში ეს მისი პრობლემაა, ეს არ არის პარტნიორის პრობლემა. ეგეთი რამე არ არსებობს, რომ ამ ქვეყანაზე არ დაბადებულა პარტნიორი, რომელიც არის ერთგული, რომელიც არის მოსიყვარულე, ეს მასში არსებული ეჭვი. ხო, და წინასწარ არავინ არ იცის რა იქნება და როგორ იქნება. Რა თქმა უნდა, და ზუსტად ამაზე მე ელენა გაგვცემს პასუხს ზუსტად ამ შეკითხვაზე მივალ იქამდე. მისი მთავარი პრინციპი, რითიც არის ასევე ძალიან ძლიერი აფროდიტა, არის მიმღებლობა. ერთ-ერთი ძალიან საინტერესო გმირი, რომელიც არის მეკარიბჭე აქ და არის მეორე ეგრეთ წოდებული პროტაგონისტი, ანუ მეორად გმირებში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელიც ძალიან ბევრ მნიშვნელოვან სათქმელს მისი პირით იქნება აქ ნათქვამი, მენელაოსე უბნება, რომ მან ყოველთვის იცისო, როდის გამოიმარჯვებს და როდის დამარცხდებაო, მისი მართვა შეუძლებელია, რადგან ის იღებს ყველაფერსო. მას მიმღებლობის ისეთი ძალა აქვს, რომ მისი დამარცხება და მისი მართვა არის შეუძლებელია. ეს არის ზუსტად რომ აფროდიტეს ერთ-ერთი მთავარი პარადიგმა. ის იმდენად მიმღებელი არქეტიპია, მან ის არის ძველი არქეტიპი, ის იყო ზევსის მამიდა, ანუ თვითონ არქეტიპებში ერთ-ერთი ყველაზე წლოვანი ტიტანია, ეს არ არის, ვთქვათ, ზევსის შთამომავალი, ხო? შესაბამისად, მან ძალიან კარგად იცის ამ ყველაფრის ფასი და ისმის, რომ მიმღებლობა, იცი, ყველაფრისადმი რადიკალური დამოკიდებულება, ეს არის გარკვეული გამოუცდელობის, გარკვეული ესეთი წვანე, სიმწვანის გამოვლენა, სიმკვახის გამოვლენა შეიძლება თქვა. უმწიფრობის გამოვლენა, ბავშვ გარკვეული ბავშვის ეგო მდგომარეობის გამოვლენა. ანუ ნებისმიერი ესეთი გამოვლენა უნდა გვესმოდეს, რომ ეს ჩვენში არსებული უმწიფრობა არის. დიდ და ზრდასრულ არქეტიპებს პირველი, რაც აქვთ, მიღებული აქვთ ყველაფერი. სიკვდილიც, სიცოცხლეც, თეთრიც, შავიც და ისმით, რომ ეს არის მთელი ამბავი. კი ბატონო, გადავიდეთ ახლა შემდეგ მნიშვნელოვან საკითხებზე. ეს არის ის, რომ მეორე პარადიგმა არის, რომ აფროდიტე არის ძალიან ემოციური. ემოციების გარეშე მას ცხოვრება არ შეუძლია. მას ყავს სხვაჩვენ ძალიან ბევრი საყვარელი, თვითონ აფროდიტეს, და ერთ-ერთი მისი საყვარელი ეს არის პოსეიდონი, მეორე არესი, რომლებიც არიან
aravin tu ara moaruli emoțiebi, moaruli vneba, moaruli jini. Da izmene la ose ubneba, ese trames. Shen rom chemi mukulis tavik konodao, mep ar ehlao. Mep ar ehlao iz roze ar gauqvebodi. Anu, iz gargoeuli moduneba eseti, kho gargoeuli. Ardam chirdeboda svagan nebis zieba. Zustad, zustad. Ardam chirdeboda svagan nebis zieba. Anu, akali romelsats chirdeba emotsia da qela kals chirdeba emotsia da madam bovaris zustad krizisi es iqo, rom man moiqina ubralot am provinciul tskhovrebashi da წავიდა იმაში რომ დაიწყო ამის ძიება, რა თქმა უნდა, ყველაფერი ტრაგიკულად დასრულდა, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში აფროდიტე არის ქალი, რომელსაც ემოციების გარეშე არ შეუძლია. რომელსაც არ აქვს კარგი ფინალი ნამდვილად. რომელსაც არ აქვს, რა თქმა უნდა, კარგი ფინალი აქვს. და არც ანას. ზოგ არც ანას არ აქვს. უბრალოდ ზოგად აფროდიტე ვიდრეკილები არიან დრამისკენ საბოლოო ჯამში. ფატალურად თავდება ხშირ შემთხვევაში. ხშირ შემთხვევაში მათი სცენარი ფატალურად. ეხლა არ შეიძლება რომ არ გადავიდეთ სიყვარულზე, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია რას ამბობს თვითონ ელენა სიყვარულთან დაკავშირებით. Ის ამბობს, რომ სიყვარული არის ყველაფერი გარდა ბედნიერებისა. Ai, ეს არის პასუხი ხათაშორის ყველა აფროდიტესთვის და ყველა ჰერმესისთვის. Ის ამბობს, რომ ეს არის ილუზია, ეს არის წარმოსახვა, მაგრამ სიყვარული არის არაჩვეულებრივი ერთი მიზეზის გამო. Ეს არის ერთადერთი მდგომარეობა, სადაც ჩვენ შეგვიძლია ჩვენი საუკეთესო ვერსია ვიხილოთ და ჩვენი პარტნიორის საუკეთესო ვერსია ვიხილოთ. Ანუ ეს გავს ლამას სარკეს, სადაც შეუძლია რომ ჩაიხედოს ქალს, ჩაახედოს თავის მეწყვილეს და იქ მისი საუკეთესო ვერსია ნახოს. Რაც უფრო მეტად უყარს, მით უფრო ჯერა ამ ილუზიის. Მაგრამ ის ხაზგასმით ამბობს, რომ ეს არის ილუზია, ეს არ არის ბედნიერება, რომ სიყვარული საერთოდ სხვა რამ არის და სიმშვიდე საერთოდ სხვა რამ არის და ძალიან ხშირად ხათაშორის გინდა ქალი იყოს და გინდა მამაკაცი და განსაკუთრებით აფროდიტეს არქეტიპს, აი ეს არჩევანი აქვს ხოლმე და ამ არჩევანის წინაშე დგება სიმშვიდესა და სიყვარულს შორის უნდა გააკეთოს. ბობოქარია, ბობოქარი, რომელსაც არ შეუძლია ამ რაღაცა. კი ბატონო, არ შეუძლია. ძალიან კარგად ისმის მას რა არის. Says that. ის ამ არჩევანს აკეთებს, ის ამ ფსონს დებს, ის ამისთვის ცხოვრობს. ეხლა რო უბრალოდ რო არ გამექცეს, ფინალი აუცილებლად უნდა მოყვე და მერე თუ დრო დამჭირდება კიდე რამდენიმე ეპიზოდს მოყვე. ესე იგი როგორი ფინალი აქვს? შეგახსენეთ ქალი, რომელმაც გამოიწვია წლიანი ომი, ამავის ამოიხოცა 100 000 ადამიანი, დაბრუნდა უკან და ფინალი არის ასეთი, რომ ჩამოდის ოდისევსის შვილი, რომელიც ეძებს მამას. Da, nu, Odisevsi Gmiri, eu mi-am șuilit Saris Gmiri, Zalian s-a interesat Ahalgaz, da, mama Kaci, da, i-a zis Zalian, da, am suhrebul, am trocat la Dabrun, da, am trocat la Somitan Odisevsi, ar Dabrun, da, unde moi kit, ho, se, ho, mene la ostal, mi-si am bali. Da, apoi, da, mi-u tans, ma zguino, stai, tu, șor, să-ți me egupte și vigavi, ma stavle se rog, la tkivu, zguino, gangurna, so, da, mirtu, zguino, da, ma zgada, sem stas. Da, Odisevsi șuilit dale, sam tas, ma zdavit, gleba tkivili, ma grami, hteba, romest კივილი ღვინო არ დავის. ასე მთავრდება რომანი. გასაგებია ხო? ანუ გაგრძელებს. ეს რაღაც ვილაპარაკე თავიდანვე. საბოლოო ჯამში მაინც მაგით დამთავრდა, ის უნდა იყოს. ფათაშორის გუში ვლაპარაკობდით ნეირომეცნიერების ჭრილში ამ ტკივილთან დაკავშირებით, როცა საყვარელ და სასურველ ადამიანს უყურებს ადამიანის, მას ტკივილი უნელდება. კი, რა თქმა უნდა, კი და ეს ფინალიც იყო ძალიან აფროდიტული და ძალიან ესეთი ინტრიგა და მართლა ეს საოცარი თვისტი არის ბოლოში გაკეთებული და ერთი ნიუანსი კიდე ძალიან საინტერესო, ჰერმიონი მისი შვილი როცა ცხოვდება და ცხოვდება ეს მისი ბიძაშვილზე, ხო, კლიტემნესტრა ცნობილი ვინც მოკლა მე აგამემნონი და მე თვითონ ორესტესმა მოკლა დედა და ნუ მოკლა ტრაგედიები ტრიალებს და ელენე მიხვდება რომ სიყვარულით არ თხოვდება მისი შვილი და ეუბნება რომ აქილევსი შვილი ფირიუსი გაიცანიო და თუ მე თუ არ მოგეწონება მე გაყევიო ორესაც ქმრა ცოლათო და ნუ ფირიუსი გმირია რა თქმა უნდა არაჩვეულებრივი ანუ მას აძლევს საშუალებას რომ ნახოს როგორია მამაკაცი სხვათა შორის თვითონ აფროდიტე ამბობს რომ სიყვარულის მთავარი კანონია გიყვარდეს საუკეთესო ანუ გმირების სიყვარული, სილამაზის სიყვარული ეს მისი არის და აგამემნონს თვითონ მენელაოსი ეუბნება რომ სხვათაშორის ჯარშიო ესეთი ჭორი დადისო რომ შენო აქილევსთან მღალატობდიო და ზეუბნება რომ მე აქილევს არ ვიცნობდიო მაგრამ რომ გამეცნო აუცილებლად გიღალატებდი რა იქნებით როგორი ტიპია უბრალოდ პირდაპირი და აბსოლუტურად პირდაპირია და იცით რა არის ჰიპოთეტურადაც არ უყარს თავის შეზღუდვა ზუსტად ჰიპოთეტურადაც არ უყარს თავის შეზღუდვა ის აღიარებს რომ მისი არის სიყვარული რომ სიყვარულის კანონი
კანონია გიყვარდეს საუკეთესოები, იმიტომ რომ ის არის ლიბიდო, ის არის გამრავლების ინსტინქტი. Მან უნდა საუკეთესოები ამრავლოს, ასე ვთქვათ, გენეტიკურ დონეზეც, ხო, ეს არის ჩადებული ამ ყველაფერში. Და მისი დამოკიდებულება სიყვარულისადმი, რა თქმა უნდა, არის საოცარი, იმიტომ რომ ის პირდაპირ ამბობს, რომ ეს არის ყველაფერი ბედნიერების გარდა და ეს არის საშუალება იმისა, რომ შენი საუკეთესო ვერსია იპოვე. Ხო, თუ არსებობს ისეთი ადამიანი, რომელსაც არ უნდა რომ თავის ცხოვრებაში საუკეთესო ვერსია ნახოს მისი როგორია და თუნდაც მისი მეწყვილის, ხო? Ეს უბრალოდ ასეთი ადამიანი არ არსებობს. Ეს უბრალოდ ძალიან დიდი ზეგავლენა არის უკვე სოციალური აზრის და ნუ რეალურად ახლა არიან ადამიანები, რომელიც ამას ექვემდებარებიან, ბუნებრივია. Მაგრამ მაინც ჩვენში ყველაში არსებობს აფროდიტე და ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ეს თავისუფლება, ეს გულწრფელობა, ეს სიყვარული, ეს სიცოცხლის ჟინი, ეს სიცოცხლის წურვილი არის ჩვენში და ის უნდა პატივნაცემი იყოს ნამდვილად, ეს უნდა იყოს დანახული და მთელი ფსიქოსომატიკა სხვა შორის მოდის აქედან სიყვარულის უარყოფიდან და მთელი დაავადებები და არაფერი კარგი ამას არ მოყვება, ასე რომ გვახსენებს. ასე რომ აფროდიტებო ამა ქვეყნისა იყავით ლაღად და ნუ შებოჭავს თქვენს იმპულსებს და თქვენს სურვილებს, იმიტომ რომ ეს არის ის ძალა, რომელიც ზუსტად ამ არქეტიპს ასე ვთქვათ ასაზრდავს. ისე რომ აფროდიტე ყავს გვერდით, ნუ შებოჭავ. Ნუ შებოჭავ. Сюда დაუბრუნდებათ. სიყვარულს მაგის არაერთი მაგალითი. ნამდვილად, ძალიან დიდი მადლობა ესეთ საინტერესო ამბებისთვის, დაგემშვიდობების და ჩვენს მაყურებელსაც. ჩვენს მაყურებელსაც დავემშვიდობებით, ვშვიდობიან დღეს გისურვებთ ხვალამდე. ხვალამდე.